გამარჯობა მეგობრებო, ჩემი სახელია მარსელინი. გამოვიდა ახალი აპდეითი Schoolboy Runways. დღეს პირველად ვითამაშებ საახალწლო Schoolboys. სხვათა შორის გამიჩნდა ახალი მიკროფონი. მთელი ამ ვიდეოს მანძილზე ამ მიკროფონს გამოვიყენებ და დამიწერეთ კომენტარებში, უკეთესი გახდა ხმა თუ არა. Fifine AM8 არის დინამიური კონსტრუქცია, ცნობილია თავისი კარგი ხმის დაჭერით, უნივერსალური ფუნქციები აქვს და მისაღებია თავისი ფასით და ხარისხით. აღჭურვილია ქარის დამცავით, რომელიც ეფექტურად ამცირებს ხმაურს. მიკროფონის ქვედა ნაწილი აღჭურვილია RGB განათებით. ფერის შესვლა შესაძლებელია ერთი თითის დაჭერით. ძალიან კომფორტულია. აქვს ხმის გათიშვის კომფორტული სენსორიანი ღილაკიც. ესე ჩართულია, ესე გამორთული. აქვს ორი დასატრიალებელი ღილაკი, მიკროფონის ხმის აწევა და ყურსასმენებში ხმის ჩაწევა. ძალიან კომფორტული არის, რადგან აქვს USB კაბელი და შეგიძლიათ პირდაპირ მიკროფონი შეუერთოთ კომპიუტერში. შესაძლებელია XLR კაბელის შეერთება საუნდ კარტაში და ხმა უფრო ხარისხიანი ექნება. მიკროფონი პროსტა იდეალურია Discord-ში ლაპარაკისთვის, მეგობრებთან ერთად, სიმღერის ჩაწერისთვის და ასე შემდეგ. ეს მიკროფონები არის ულამაზეს სამფერში, თეთრი, ვარდისფერი და შავი. თუ დაინტერესდებით ამ მიკროფონით, შეგიძლიათ პირდაპირ გამოიწეროთ AliExpress-იდან. ძალიან კომფორტულია. Fifine-ის AM8 მიკროფონის ლინკს დავწერებ ვიდეოს აღწერაში. ახალი წელი უკვე ძალიან მალეა. შეგიძლიათ კიდევ გამოიწეროთ კარგ ფასად. აი მართლა ფასი ხარისხს შეესაბამება. აი ეხლა ტეხავს, აი ესე რომ ვითამაშო. ანუ ცუდია? ავა, ანუ სახალხო განწყობა მაქვს და აი მინდა რამე სახალხო თემატიკები გადავიღო ეხლა, სანამ დრო არის, სანამ კიდევ დეკემბერია. თიმზე ვიყიდე, Schoolboy. ეს რა? Jingle bells. ახალი წელია. რა მაგარია, ერთი ვაიმე საჩუქრები გახსნა შეიძლება, ვაიმე არ არის შესაძლებელი გახსნა, ვაიმე რა ცუდია. ერთ წამით თუ დავაბნელებთ რა იქნება? სალუტები! Обожаю мандаринки на Новый год. მიყვარს მანდარინები ახალ წელზე, მეც მიყვარს. მოდით დღისით ვითამაშოთ, ვითამაშებთ ნორმალზე. დავიწყოთ. პოგნალი! ვაიმე, რა სახალხო! უკვე განათებას ვხედავ, სახალხო განათებები. ერთ წამით არაფერს არ გამოვტოვებ. მეინტერესებს იქნებ რამე შეცვლილი იქნება. სახალხო ქუდი აქ როგორც მე. Мама, мама, можно мне погулять? Мой друг пришел. Happy New Year, წერია. Да, все. Тогда неси дневник. აი, იგივე სეუბნება. ორიანი. Плохо вел себя на уроке, баловался. სახალხო გადასაფარებელი რო აქვს მაგიდაზე. Не стыдно? Бегом учить уроки. Пойми, აი რა. ნაღვამდის მეგობრებო. აი მაინტერესებს აი რა გაკვეთილები როცა ახალი წელია. Нравится. სახალხო განათება. აქ რამე არის? შეცვლილი არაფერი არ არის. აბა აქ და სხვანაირი მუსიკა არის აი. თოვლი. ვაიმე. ნაძვისხი აქ დადგეს გარეთ ბაღში. იქნებ საჩუქრის გახსნა შემიძლია. მაიც ეს ვაიმე წინდები სახალხო, რა საყვარლობა. შუქს თუ ჩავაქრობ. ვაიმე, ხო, ანათებს განათებები. დამტენი ვიპოვე. აი, უფრო იცით რა მაინტერესებს? კი არ ვითამაშო. დავათვალიე, რომ აქაურობა. რა არის აქ ახალი? იქნებ ვაიმე საჩუქარი. რა საჩუქრების შეგროვება შემიძლია? ვაუ, და რა იქნება ამით? ვაიმე ტილო ვიპოვე. არ ვიცი, აქ ჩავდო ტილო, არ ჩავდო რა გავაკეთო. არ ვიცი, იცი. იქნებ აქ რამე არის. ვაიმე მუსიკა საერთოდ სხვანაირია. ვაიმე creepy მუსიკა არის. აქ რა ხდება? დედა, გამარჯობა, აქ სახალხო ფილმებს არ უყურებ? კაი, აბა შევიდეთ მამის ოთახში. მამიკო, გამარჯობა. ვაიმე, შენც გაქვს მორთული. ეს რა არის? ირმის რქები აქვს. და აქ ფეხბურთის ნაცვლად უყურებს. Судья! Ты вообще слепой? Oh my god, რა ქვია მას ამ თამაშს? არ ვიცი, მაგრამ აქ შევალ. აქ რამე არის? აქ შეცვლილი არაფერი არა? რა უბედურებაა? ლურჯია? Ужасная смена. Просто ужасная. ცეცხლანაირ რაღაცებს ამბობს. სხვა სურათი, ვაიმე, საყვარლები. იქნება პანდამი არის. ჩაქუჯი ვიპოვე, აუ გარეთ მინდა გასვლა. ვაი, ვაი მამა, ვაი. ყველა წავიდეთ, მოდი სამზარეულოში შევიდეთ. Пойду полью ёлку. გახეკარი ღმერთო! იცით რა თქვა? წავალ მოურწყავ ნაძვის ხეს. რა, ნაძვის ხის მოსარწყავად წავიდა მართლა? გავიდა? რითი უნდა მოურწყა ქალ ნაძვის ხე? ღმერთო ჩემო, წავიდეთ დროს. საჭუკარი, ამას ავიღებ. ეს რა არის? ვაიმე! ოლივე სალათი შევჭამე, ვაიმე პეჩენიები აუ არა დამერხევა ეხლა. Нужно устроить дымовую завесу. Oh my god, oh my god, oh my god. დამერხევა ეხლა. დედა, ვაიმე კიდე მანდ არის? დიდი ხანი რწყავს. აუ ეხლა უკან წამოვა ხო, დრო მქონია კიდე მე კიდე ჩქარობდი, მაგრამ ეხლა მაინც დამერხევა, მაინც ესე. სახალწლო რა არის? რაღაც სახალწლო ტანსაცმელი მიდევს. აი ესე დავიმალები, რადგან ხო რა დამერხევა ეხლა გრძნობ მთელი გულით და სულით. დედა ბრუნდება. Ну почему так криво-то? Кто мне выключил вытяжку? ნუ გამწვავე მე გამორთე ხო? კაი, ეგ მე ვიყავი. Гена, давай бегом на помощь, наш сын куда-то делся! ისა ვიწყება ეგ, გაჩერდით. Oh my god. რა მაგარია ფაჯარას გააღებს ახლა და გავიპარები გარე და კარგად დავათვალიერებ რა ხდება აქ. რაღაცას ვხედავ ჩემს მაგიდაზე. მეძებენ. ჩაწყნა და მუსიკა, წადით აქედან, წადით ჩემი ოთახიდან. წავიდნენ. ეჰეჰე. წავალ გარეთ. წავიდეთ. გარეთ ვით. ვაი ვაი ვაი. ვაი მე გული გამისკდა კაცო. თოვლი! წავალ თოვლში ვითამაშებ. თოვლში ვითამაშებ. კიდე ერთ საჩუქარი, სამი საჩუქარი 25-დან. ძალიან ბევრია. ძაღლი. აქ არაფერი არ დევს. ვაივე, საყვარლობა. საჩუქრები იქაც დევს, საჩუქრები. შემიძლია ავიღო? ვაი ვაი ვაი, მიღრენს. გაჩუნდი. ვიღაცა მიწერა. საჩუქრებს ავიღებ მაშინ ჯერ. კაი აზრია, კაი აზრია. წავიდე ხო? მიდის ალბათ. ალბათ მიდის. მე კიდე აქ საჩუქრებს ავიღებ. 1 2 3. შლანგიც ავიღე. ო, მშვენიერია. აქ წყალს ავავსებ მაშინ ჯერ. ხოპა, თუ დამერხევა, დამერხევა, არა უშავ. როგორი თოვლია. ვაიმე! ეს მე თევზე მანდ არის? ზამთარშიც კი თევზაობს რა. გიჟია. ხოპა. ჰოპა, ყვავილი. გონი ეს ადრე არ იყო. დავაზარუნოთ. ეჰეჰე. მიდი დედიკო, გადი, ვნახოთ. სამზარეულოში რა არის კიდე. ოლივე რო შევჭამე და რაღაც ვერ შეამჩნია საერთოდ. აქ საყინულეში იქნებ რამე ახალი არის. არ ვიცი, მაგრამ ვაიმე, ვაიმე. ეხლა დამერხევა ხო? Куда ты опять полез? ვაიმე, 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 ვაიმე. ვაიმე, გული გავისკდა. I'm sorry. გული გამისკდა მართლა. მეგონა ეხლა დამიჭერდა. სონგი ჩაწყნარდა და შეგვიძლია გავაგრძელოთ. გასაღები? ვაიმე. ისე გული გავისკდა. ახალ სიტყვებს იძახის და ვაიმე, კარი რატო აღია? მამა? რატო კარი ღია იქ, რას თოხლაო? მიდი, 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 მიდი. ცოტა მალე. პასვორდი. ვაუ, გამიკვირდა რომ აქ საახალწლო რაღაც თემატიკა არ აქვს დაყენებული. მამას მივწერე. ოპა, ოპა, ხო. ხო, მიდი, მიდი, მამა, შეამოწმე ტელეფონი. რა არის? პულვერიზატორი. კარგი, კარგი, კარგი. გავაღებ ახლა. ვაიმე, ცოტა მალე, შვილო. ცოტა მალე გავაღე. საჩუქარი. არა, მამა გეხვეწები. მამა გეხვეწები, არა. ჩუმა. ღმერთო! ვაიმე, გული ვისკდება, ისე მორბიან, ისე ყვირიან. კარგი, დავწყნარდე, ჩაწყნარდეს მუსიკა ეხლა. რებს მეძახი. მამა, ახალი წელია, ცუდ სიტყვებს თავი დაანებე. ჯობია კანფეტები მომეცი. ძლივს. ხო, მიდი შეამოწმე შენი დებილობა ტელეფონი. ვაიმე, კარი აღია ჩემთან ოთახში. კარი დაკეტე, მამა. ვაიმე, არა. არ გავრისკავ, ასე ცოტა დრო გვაქვს, არ გავრისკავ, მადლობა. და ერთი წამით რო გამოვიძახო, ის ობობა იმოქმედებს? რა უნდა ჩამეწერა კლოდ, მგონი spawn, ხო? თუ რაღაც ეგეთი. თუ როგორ, რო რა. აუ, რა უნდა დამეწერა? არ მოქმედებს. რატო არ მოქმედებს? კლოდ spawn. აუ, არ ნახულობს. ესე იგი რაღაც ენდინგები უნდა გავიარო. აღარ მახსოვს, მეგობრებო. წაწვია. გარეთ რო ვითამაშოთ თოვლის გუნდებით, აი. შესაძლებელია, იქ რაღაც გდია. ხო არის? მე აქ ესე დავკრუგე. ვაიმე, არა, დამინახა? დამინახა? არა. გადი მამა, გადი. ვაიმე, აქ როგორ გავიდე? ვაიმე, როგორ გავიდე? Попался! Давай быстро, 20 приседаний. ეს ირმის რქები რა არის? აქ რები გიდევს ერთი. 2 3. საჩუქარი ვერ ვიღებ. ვაიმე, ახალი სურათი. ბიჭო, დათვალე ნორმალურად. ცოტა მალე. 12 13 13 14. და მიდი დათვალე ნორმალურად. ძლევს. ვაიმე, ეხლა ისეთი მიკროფონია, რა შემიძლია ვიჩურჩულო კიდევაც. ასმერი გადავიღო. თამაშები გადავიღო და საერთოდ ყველაფერი და აი ძალიან კარგად ისმის ხმა. აქ ვნახეთ ხო, აქ არაფერი არ იყო. პულვერიზატორი აქ ნაგავიდებს. პულვერიზატორი შეიძლება დედასთან ოთახში არის, ხო? დედასთან ოთახში კი არა, სამზარეულოში. მოდი დავაზარუნოთ. ვაიმე, რა ნელა მოდის. რელაქსზე მობაჯბაჯებს. მიდი, გადი. ვაიმე, შლანგი დამოვიწყდა და გარეთ გავიდა და შლანგი დაილაღა. ღმერთო. Ах ты паразит! დამოვიწყდა რა. Ах ты подлец! Куда делся? ჯანდაბა. კაი, დავალოდოთ ისევ. დავიღალე უკვე ლოდინით, მინდა ვითამაშო. კაი, ჩაწყნარდა? ვაიმე, კიდე კაი. და კიდევ ერთხელ თუ დავაზარუნებ, ანუ იგივეს იზავს თუ დაიკიდებს უკვე? მაიცა მიკროტალღურ ღუმელშიც დავტოვე ხორცი ძაღლისთვის და დამავიწყდა ვაიმე რა თოლს რა საყვარლობა. აი მე დედა. კაი. წავიღოთ. აჰა, აქ არ არის ვაიმე რა ცუდად იხსნება და იკეტება. კაი, აქ არ არის. გამიზე მალე. ვაიმე გარეთ ცივა. ცივა გარეთ, ცივა ძალიან. ჩიტები დაფრინავენ, გული გამისხდა, მეთქი რა არის. მოდი ძაღლო გაჭმევაქეთ. ტბაში ნეტა რა არიან? მან ხო ვეღარ დავიხრჩობი, რადგან სადღაც ეს. ვაიმე, რას მიღრენ? ჭამე ხო ჩვენია. რცული აქედან გადახტომა რომ არ შემიძლია რა. ლურსმნები უნდა ვიპოვო. კაი, ეს პულვერიზატორი აქ იყოს, მერე დაგვჭირდება. პულვერიზატორი კი არის, სპრეი ხო? ხო. ვაი. ცოტა ჩუმად. შვილო, თუ არ გინდა რომ დაგვეხეს. გასაღები ავიღოთ. კაი, მამა. მამა, მე აქ არ ვარ. აქ არ ვარ შენ ოთახში, ასე რომ ხო, აი ესე ავიღოთ გასაღები. გადმოვაგდოთ, მიდი. ეხლა ცოტა ფრთხილად, მიდი, კიდე ცოტათი. ვაიმე, ოღონდ არ დამივარდეს. ფუჰ. ვაიმე, რა კაია. აჰა. ჩავდე. რა კაია, მე მაგ ყველაფერი. აქ რა გვაქვს? არაფერი ხო? დაკეტილია. შეიძლება აქ საჩუქარი დევს სხვათა შორის, ასე რომ უნდა გავაღო. არა, როგორც ყოველთვის, არაფერი არ დევს. ზემოდან მაინც გავიპარო მინდა. ლამპუჩკა არ მაქვს. ჯანდაბა. რამდენი რაღაც მჭირდება, კაც დავიღალე კუბიკ რუბიკი. აქ აი ლურჯი. ვაიმე მიწერეს. მაშინ შემიძლია მაგის ოთახი დავათვალიერო. მიდი, გადი ბანა. გავიდა. რა გიდევს ახლა? აქ აბა. აუ. ბიჭო, არაფერი არ ჩანს. და არ ისმის. ვაიმე, აქ რეები არის. აქ ბაკალები. საპირფარეშოში მიდის! ერთი წამით, ბიჭო, დაკეტე კარი. ვაიმე, მეშინია, ისე მეშინია. კაი, მაინც კიდე დავათვალიერებ კარგად. ეს გასაღები საიდან? ანუ იყო მანდ. მიდი, მოგუკეჯერ. მე კიდე აქ კარგად დავათვალიერებ რა გიდევს ვაფშე. კაი, აქ არაფერი არ დევს, აქაც არაფერი არ დევს. საჩუქარი. ჩემი საჩუქარი მაინც დათაქეთ. ეს რაღაც ახალი, ვაიმე, წავალ უკვე. წავალ, მეშინია. ნატურა ვერ ვიპოვეთ, ხო? შეიძლება მამის ოთახში არის, სეიფშია, შეიძლება ჩაკეტილი. ლურჯი, ყვითელი, მწვანე, ლურჯი. იმედია ნატურა, არა, ეს არ მინდა, ნატურა მინდა, ხალხო, ნატურა. სადაა ნატურა? დედასთან ოთახში არის. ჯანავა. კაი, მამის აქ ვნახეთ. ტუალეტში ვნახეთ, სამზარეულო დაგვრჩა, გამოდის მასე. რა ბიუტიფულია სახალხო გადათება. აქ რა თუნდაც ნეტა. კარგი, მაშინ ვაიმე. მეგონა ვერ დავაჭირე. მიდი დედა. ნატურა გეხვეწებით. ერთი ნატურა. ნატურა მომეცი, ნატურა გეხვეწებით რა. ერთი ნატურა, ვაიმე მოდის. დედა მოდის, უკან მოდის. Сейчас кто-то доиграется. პარტო, ვაიმე მიდი დედა, ბოდიში ვარამ. მიდი ნატურა გეხვეწებით, ნატურა სად არის ნატურა? არა, პულვერიზატორი ვიპოვე, მაგრამ ნატურა არ არის. ნატურა სად ჩემ ფეხებში აქვთ? სად? არ ვიცი. აქ ხო ვნახე ხო კარგად. არ არის ნატურა, არ არის პროსტა. მანქანა გავაღე. ანუ აქაც არ არის ხო? აქ დებილი ვარ, მოკლედ, სულ დამავიწყდა, რომ ატვიორთ კი შემიძლია მის გახსნა. იმდენი ხნის წინ ვითამაშე ეს თამაში, რომ აღარ მახსოვს. I'm sorry. ვაიმე ძლივს. ძლივს. ამასაც გავაღებ. მიდი. რა დევს აქ? ელემენტი. არ მჭირდება ელემენტი. I'm sorry. რა მაქვს აქ? ლურსმნები ხო? აი ეს მჭირდება. აქ არ იღება ხო? დღემდე არ იღება. კაი, ყველაფერი ავიღეთ. აი ეს დოსკაც მჭირდება, კიბე ხო? რო ავიღო. ოპა. შვერიერია. გავალ გარეთ. დედა გამარჯობა, მალე გავიპარები სახლიდან. დავითამაშებ გარეთ მეგობრებთან ერთად. ვაიმე, კიდე ორი მაკლია, ერთი წამით. კაი, მოდი ჯერ ეს გავაკეთოთ, ხო? ვაიმე, არა. რა ჩემ ფეხე საიდან გადმოხტა? რატო გადმოხტი ფანჯრიდან? ეხლა ეს უნდა თოვლი უნდა გავწმინდო. Быстрее! კი, სწრაფად ვაკეთებ, კაცო. კაცო, რამდენი თოვლია, დედა, მეკაიფები? რატომ აძალებ გარეთ სიცივეში მუშაობას რა? თან უფასოდ. Будет очень, очень плохо. კი, ძალიან ცუდი იქნება თუ ვერ ვიპოვი საფეხურს. რა, შეიძლება ისევ დედასთან სამზარეულოშია. ვერ მეშინია. აი ეს არ გამიხია. აგ ეს საფეხურიც. კარგად იყავი დედა. კარგად იყავი. გავიპარებით ახლა ნახეთ. ცოტა ხანი დაველოდოთ. დედა შევა სამზარეულოში. შევიდა ნეტა, მე არ ვიცი რა. მეშინია ძალიან. ამას გაიგებს ახლა ისევ? ვაიმე თუ დამიჭერენ დამერხევა. არა, აუ არ მინდა. ფრთხილად როგორ ვიმოქმედო? ვაიმე დამიჭერს. ისმის? არ ისმის? როგორთ? მეც მაინც პულვერიზატორი ავიღო, კაცო. აჰა. ვაიმე, ამასაც გაიგებს? არ ისმის? ვაიმე, არ არსებობს. აქ საჩუქარი არ არის, სადაა საჩუქარი? საჩუქრები ვიპოვე კიდე. აჰა, სპრეი. მიდი, მიასხი სპრეი. აჰა. ვაიმე, გადავხვტები ეხლა, გავიპარები. არ არსებობს. Куда это ты собрался? Скорее бежать! Goodbye, деда, goodbye. Разбежаться и прыгать прямо на сено. Goodbye, деда. Goodbye, goodbye. ვაიმე, ხალქია, რას ხდება? სახურავი ხდება პროსტა. ჩვენ გავიპარეთ. ვაუ, ძალიან მაგარია. ნახევარი საათი გავიდა? ვაუ, ნახევარ საათში გავიპარე. მაგარია. მე მეგობრებო, მგონი შევძლებ მეორე ენდინგის გაკეთება. ესე გავაღოთ. Oh my god. ვაიმე, ჩაიკუზე, ჩაიკუზე შვილო. ეხლა მინდა დენებზე გადავიდე. კაბელები რო არის. მიდი, მიასხი. მიდი. გამოიყენე კაცო ეგ ჯანდაბა. აქ არაფერი, ხო, არაფერი არ არის ისეთი, რაღაცა გავიყრია. ვაიმე, ეხლა ფრთხილად უნდა გადავიდე დენებზე, ვაიმე, ძალიან მეშინია. Куда это ты собрался? Скорее бежать! ვაიმე ფრთხილად, ოღონდ და ფრთხილად. ეხ, აი ესე რომ დაველოდო, ნეტა რა იქნება? დედა, ჩამოდის. Негодяй, убежал. Стоять! მე ქვედა, ვერ დამიჭერ, ვერა. ვერ დამიჭერს. აი პროსტო მან დგას. მე არ მოვალ, დედა. მე მივდივარ სათამაშოდ. თოვლი მელოდება, მეგობრები, გუნდები, რამე რუმე. გაჭედა მოკლედ, დედა გაჭედა. ეს რა არის? ჩვენი მეგობარი დროს არ კარგავს, იცით? ესე ჩავალ. Goodbye, დედა. Goodbye, goodbye, goodbye. დედა. რემ შვებით თქვენ, მან. მიუახლოვდი თუ არა გაჩერდნენ. ეი, მაიცა, მეგობრებო, სად წავიდა? რვიდან მერვე ენდინგი არის ეს. Oh my god, რემ შვებ. არა და როგორც ვიცი, ჩვენ მოგვწონს ეს გოგო. თანაც ჩვენი მეგობარი კოცნაობოდა. ეხელს ხო. ახალ წელზე ასეთ ამას თუ დაინახავ. თუ გინდათ School Boys სახალხო აპდეითის გაგრძელება, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ გამოწერილი. ხოლო ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის. მალე ქრისმასი იქნება. არ დაგავიწყდეთ, ლინკი ამ მიკროფონის აღწერაშია.